Irakli Alasania Zugdichi qopili me 12-es trestis shenobashi mtskhovrebi demlebis problemebs gaetsno. 12 ojakhshi moutsesrigebeli sakhuravebis gamo tspimis tsqali chadis. Mobinadreebis tkmit dakhmarebis taobaze mati gantskhadebebi Zugdidis gamgeobam da samagrelo zemosvanetis devnilta samartvelo upasukhot datoba. Zugdichi devnilebis es chasakhleba ukve tslebia avari ulmdgomareobashia. Mobinadreebis alternativuli parti dakmaqopileba dghemde ver mokherkhda. Ყოფილი მე-12 ტრესტის დასახლების დევნილებმა პრობლემები კოალიცია ქართული ოცნების ზუგდიდის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს ირაკლი ალასანიას გააცნეს. ჩასახლებაში 12 ოჯახი ცხოვრობს. 12-ვე საცხოვრებელში წვიმის წყალი ჩადის, რის გამოც ჭერი და იატაკი დამპალია, ხოლო კედლებს ნესტისგან ობი და სოკოები აქვს მოდებული. სულ არ მიხარია მის ანაკლია და ის. მე თუ ასეთი გაჭირდებული ცხოვრება მაქვს. Alasania დევნილებს დაპირდა რომ კოალიცია გამარჯვების შემთხვევაში თითოეულ მათგანს დაეხმარება და საცხოვრებელი ფართით უზრუნველყოფს. აი ეს ადგილი ის რეალობა, რასაც სააკაშვილი უმალავს საკუთარ ხალხს. აი ეს არის რეალურად. Რა ვითარებაში ცხოვრობს ხალხი. ამის დაძლევა მოგვიწევს ჩვენ ოქტომბრის არჩევნების მერე ამ ხალხს. მართლაც ელემენტარული პირობები უნდა შეოქმნათ არსებობს. ეს არის არაადამიანური, აი შეხედეთ აქ. ადგილობრივების განცხადებით სამეგრელო ზემოსვანეთის დევნილთა სამართველოს და ზუგდიდის თვითმართველობას არაერთხელ მიმართეს, თუმცა მათი პრობლემებით არავინ დაინტერესებულა. ყოველთვის ან ერთი წელზე მეტი ასეთი წყალი ჩამოდის და განცხადებები რამდენიმე არ შეტანილი, მაგრამ არავინ არ გვაქვს ეს ყურადღებას. ზუგდიდში უახლოეს დღეებში წვიმები ან ავარაუდები. ახლა ამ საცხოვრებელში დევნილების მთავარი საზრუნავი ტაშტების მომარაგებაა.